Ауре антутепши им састубростан садац Кремлис дафинансабит русули медиа форуми унда чатардес. Састуброс шенобастан моцроба русети окупантиас цевреби да регити мокалакеби арен шекребилеби. Акве арис кидев ерти мокалакета джгупи. Акция перформанси и каимарта састуброс шенобастан акциис моноцилеба верепаластан картули супрагашалес дамкролеби миигуанес да хма магали шезахилебит медиа форумзе шекребил Кремлис рупорепс кидев ерти халши яхсенес ром русети окупантия. Абхазети виси территория. Чем я зрит, не бисмири территория, как утнис им халх с ромелицик цховропс. Абхазия, грузины, подождите, а где грузины? Вы устроили геноцид. Который в Абхазии. Халхи ромелиц, абхазет сада сама чаблоши цховропда, а хлайсини сакартолоши им копебиен. Вы устроили геноцид. Квен картолебис геноциди муацвет, абхазетчиц да сама чаблоши. Акция смотрят или обтаним копе банино газдели, анино мельцахла пинда прече шигуирте банино рахте бам тут тепшиманд тара гег мебиак акция смотрят или обс. Акция смотрят или би главчеби ан састом ровере палестан сада цасеве им копе биан самартол дам толе би усап тхо би смизни. Акция смотрят или би рогат снобили а протесте бен састом рошим им динаре медиа форумс ромель тапина себулиарис са президента русети са президента пондидан сини а протесте бен сакартолоши антидасалури да прорусули зале бис сада мам идеи смидевар журналисте биса да политологе бис стумробас шеки Хвас арестовала русский оккупант и ромелиц. Акция смотрители Мадаусвес форуми сертерт смотрители со всем тирешек аматебат могамат шорис. Это из акция перформанси русский оккупацист и на агундек магам. А из конкретного момента я сакхтеба. Да я вандали хели суплеби сахея. Ту рогор эмонеба русет. Рогор мати хел шетхобит рогор чам увиденес Путинис монеби. Ак габедес. Да вы том рагас пару сататебе. Мартва вера за сверт ан момент генера. Если ты таухе да ваше или вода роки да габеда. Тро Путинис пондис да пинаса без ми. Да Путинис пондис мир да пинаса були гонизеба. Чатаре були хоам кваканаши. Таро кониаро колазе диди ути пробада си таухеда да. Ну рад кма унда. Ძალიან დიდი პროტესტი გვაქვს კოპრისი ნაკლებ და არვე თანხმებით, იმიტომ რომ ეს არის უბრალოდ ჩვეულებრივი ომი, უბრალოდ ტრანსფორმირდა სახე, ჰიბრიდული ომი, რომელიც უბრალოდ შეფუთეს როგორც მეგობრობა, ძმობა. ჩვენ დავხვდით აქ და კითხვები დავუსვით და ვაგრძნობინათ, რომ საქართველოში მსგავსი ტრენინგები და მედია ფორუმები, რომელიც მხოლოდ პასუხია იმის, რომ აქ გავრცელონ პროპაგანდა და ხელი შეუწყონ მის განვითარებას და ვითომ ჟურნალისტებს ასწავლიან დეზინფორმაცია. Ртулия лапараки, родесец Хуэла Хуэрис, киде упро ртулия и лапарако имазе разец армодге на аргак. Псишу ята дуэтах меби дасалур самхарус радган, иси них шира душебен шецтомебс. Мац армодге на аргак, тра арис Азия, ра арис самхрет Азия. Так аргес Африка, да Ангрия сакутари Америкац. Дасалечи серьезули кризисия, ра чехеба оккупациас. Мепи ради азри мичндебам холод, сак и тхис хан грзриви шеставли шемдек. Родесец Райми Арвицы чамукалибе були позиция цвер мекнеба. Ратом пикроб тро ме пропаганда светлеви. Меджер ситку и тарга мовсулар. Родесец уцхок веганаши чамов диварб цдилоб висавло. Эс стикери момцес мас арвмала убрал дрогур сувенир шеви нахав. Ме арв копилар окупанти амитом амас бавшеб шеву нахав. Чеми шулеби орджер икнен сакартолоши чамосулеби. Цалия нукуартес квегана. Акция социалур икселит дайгегмак им опебиан рогорц самокалако моцраоба русети оккупантия сасеве тависупали зонис цевреби рогорц амбобен исини дарчебиан мим территориазе да хвалац гаапротестебен ам форумис гамартвасат чехеба тават гонисебас ис ордгиания дгес гаихсна да хвалац гагрцелдеба. Нино Газделиани саубровда пирдапир этерши, тават медиа форуми ки укве дайцко. Рогорц гонисиебис монацилеები და ორგანიზატორები აცხადებენ საპროტესტო აქცია მათთვის გასაკვირი და არასასიამოვნო სიურპრიზი აღმოჩნდა. Რის გამოც განსახილველი თემების კორექტირებაც კი მოუწიათ. ნათია გოგსაძე ესწრება ღონისიებას და უფრო დეტალურად ახლა ის გვიამბობს რა განწყობით და გეგმებით აიყო სტარტი კრემლიდან დაფინანსებულმა ფორუმმა.
Тех Путинис мир да пиняться були форумис монатиле бистуис молоднели агмочин да из агрессия да из ганцоба ромелицмат черкидет филисис аэропорчи дяхтат амдилитки матануку ахалгазерда бими виден исини гаутсевул неариандрум саме пирис депортация мухта аэропорти дяме аланкасевики ромелиц модиода чтило это сетида ларсис гаулит аше моушес кое-канаши исини амбовнеро мати мегобреби ромарин опебиан дресам форумзе эс мати сухерфулия родисат слусуам тмат шекит хвас ром кое-канаши садат 20% русетис мерарис окупиребули да августос омидан ати цилис таузе чамодиан да мтавари шекит хобис оредиса апирепс ту ара русети шецвалос тависи политика сакартвелостан мимартебаши торем цинаагмдек шемтваши днели икнеба картвелебтан саерто энис гамонахва иси имхрепс ичечавен да амбобен ром мат арициан амис шесахеба арафери родисат векитхебит имасац ром тбилисидан 50 километрში რუსული ტანკებით განანდა ამ ფონზე როგორ წარმოგიდგენიათ მეგობრული საუბარი ისინი ამბობენ რომ მათთვის გაუკვეველია საერთოდ რაზე ვლაპარაკობთ და კიდევ ერთხელ დღესაც ალექსეი მალაშენკო იმეორებდა რომ ამ ტიპის დახვედრა მას აგონებს საბჭოთა პროვინციალურ მიდგომებს რაც შეეხება ფორუმის მონაწილეს სხვა პირებს ისინი ამბობენ რომ მათ ქონდათ სხვა ტიპის გამოსვლები და გეგმილი სხვა თემებზე უნდა ესაუბროთ თუმცა ამ დახვედრამ და ამ განწყობამ მათ სასაუბრო თემები შეაცვლევინა За это время поменялся радикально. Софио да ситуация ицлеба, ჩვენ კი ვრჩებით, როგორ უნდა დავრჩეთ პროფესიონალებად, ადამიანებად, როდესაც მსოფლიო რევოლუცია ხდება. ჩვენ აქვს ხედვარ ჟურნალისტიკის ხორები და უნდა მოვახდინოთ რეაგირება. კარგი იქნება გავერკვეთ სიტუაციაში და ერთმანეთს მოусმინოთ. არასოდეს გამოვიჩინოთ თავხედობა და არასდროს ვაგინოთ ერთმანეთს. დღეს მომთხოვეს მეთქვა, რომ რუსეთი ოკუპანტია. როდესაც შევთავაზე გვემშელა ისინი გაბრაზდნენ. ასეთი ქმედება მორალური ზეწოლის ერთ-ერთი ფორმა. ამიტომ დისკუსია და ასეთი форумები სასარგებლოა. გავიმეორებ, რომ ეს იაფაციანი საბჭოთა პროვინციალიზმია. აქ არ არიან ჩვენი მეგობრები, შეიცვალა გრაფიკი. შევცვალე ჩემი გამოსვლის თემაც და ვისაუბრებ საკითხზე, რომელიც გუშინდა დღესაც წამოიწიეს. ოკუპაციაზე, რაც მოხდა საქართველოში, სომხეთში, უკრაინაში, ჩეჩნეთში, თუ ღმართ დავფიქრდებით, დავინახავთ, რომ ეს არის საბჭოთა კავშირის დაშლის გაგრძელება. როგორც პროფესიონალი გეტყვით, რომ ეს არ არის ოკუპაცია. დრონელ გამოსლებში იგრძნობოდა საბჭოთა კავშირის დაშლით გამოწვეული ნოსტალგია და წუხილი და დისკუსიაში, რომელშიც მონაწილეობენ სხვადასხვა პირები, რომლებიც ჯერჯერობით ვერ დავადგინეთ, რომელ ორგანიზაციებს წარმოადგენენ, თავადის პირები, რომლებიც წინასწარ დარეგისტრირდნენ, გულისხმობ მასპინძლებს ქართულ მხარეს, დღეს არ მოვიდნენ ამ შეკრებაზე. ერთ-ერთი ორგანიზატორი კი დღევანდელი ფორუმის საქართველოსა და მსოფლიო ჟურნალისტი ეკა ნასყიდაშვილი კი ამბობს, რომ მისთვისაც გაურკვეველია, რატომ იწვევს ასეთ агрессиас Путинის მიერ დაფინანსებული ფორუმის გამართვა საქართველოში აგვისტოს 8-დან 10 წლის შემდეგ. მეოთხე წელიწადია იმართება საქართველოში ეს ღონისძიება და მსგავსი რამ არასოდეს არ ყოფილა. ნამდვილად არ გეგონა, თუ კი ეს ამბავი მოხდებოდა. აქ არიან თქვენი წარმომადგენლები, თქვენი კოლეგები სომხეთიდან და აზერბაიჯანიდან, რომლებიც გაოცებულები უყურებენ დღეს ახლა საქართველოში რა ხდება. რაც ძალიან დიდი სირცხვილია. წელს რა მოხდა და რატომ მოყვა ამას ასეთი ჟურნალისტები? აქ არაფერი. მასტერ კლასი უნდა მიიღოთ. ძალიან კარგი სპეციალისტები არიან ისინი თავისუფლი ინფორმაციის. არის ჩვენში დეზინფორმაციის გავრცელება. ანუ დეზინფორმაციაზე არ არის. აქ არის პროფესიონალიზმზე საუბარი. ჩვენ ბევრს ამაზე ვსაუბრობ. არ არის პროპაგანდისტული, ეს არის სუფთად აზრთა გაცვლა, გამოცვლა და სწავლება ერთმანეთის მიმართ. ფორუმი ამ წუთებშიც გრძელდება, რომელსაც ესწრებიან ის ადამიანები გულისხმობ თბილისიდან, რომლებიც ძალიან კრიტიკულად არიან განწყობილი პუტინის პოლიტიკის მიმართ, რომლებისთვისაც განსაკუთრებით კინეული და მნიშვნელოვანია, რომ აგვისტოს 8-დან 10 წლის თავზე საქართველოში მიმდინარეობს დისკუსია რუს ექსპერტებთან ისე, რომ მომწვევ მხარეს საერთოდ არ ქონდა დღესასწაულში შეტანილი ოკუპაცია, ასე რომ ისინი აპირებენ, რომ ჩაერთონ დისკუსიაში და ნახოთ, რამდენად წვავე გამათი გამართება უკვე თავად კონფერენციაზე. ციაზე, ხოლო თუ როგორ დაიწყო დღევანდელი დღე და პუტინის მიერ დაფინანსებული ფორუმის პირველი შეხვედრები, ეს ცოტა ხნის წინ ჩვენმა მაყურებელმა ნახა. ნათია გოგსაძე გვერდებოდა სასტუმრო ვერეპალასიდან, სადაც კრემლის მიერ დაფინანსებულმა ფორუმმა აიღო სტარტი.
ამ ფორუმს უკვე მოჰყვა პოლიტიკური შეფასებები საქართველოს პარლამენტში. ქართული ოცნების ლიდერი გიორგი ვოლსკი ფიქრობს, რომ ვლადიმერ პუტინის დაფინანსებულ მედია ფორუმს თბილისში გამართვა არ არის საფრთხის შემცველი. ეს განცხადება ვოლსკიმ ქუთაისში გააკეთა, სადაც ამ წუთებში პარლამენტის ხდომა იწყება და სავარაუდოდ კრემლის მხარდამჭერი ექსპერტების თბილისური ვოიაჟი დებატების ერთ-ერთი მთავარი თემაც იქნება. Უფრო დეტალურად რა განცხადებები კეთდება საკანონმდებლო ორგანოში, ქეთინ ადიბაიძე განაგრძობს საუბარს. Миша, როგორც აღნიშნეს, ფორუმს, რომელსაც დიდი უნებათა ხელვა მოჰყვა ამ დღეების განმავლობაში, საფრთხის შემცველად არ აღიქვამენ მართველ გუნდში ქართული ოცნების ლიდერები. Ამბობენ, რომ ის ექსპერტები და ჟურნალისტები, რომლებიც რუსეთის მთავრობის დაფინანსებით დღეს თბილისში იმყოფებიან, ანგარიშ გასაწევ ძალას არ წარმოადგენენ და დარწმუნებულები არიან, რომ მათი მოსაზრებები და მათი მცდელობები, მათ შორის პროპაგანდისტული მცდელობების გავლენას ვერ მოახდენს ქართულ საზოგადოებაზე და მათ შორის გავლენას ვერ მოახდენს ქართულ ჟურნალისტებზე. Რა შეიძლება იყოს ქართული მხარის პასუხი ამ პროპაგანდის მცდელობებზე და ასევე ეგრეთ წოდებული რბილი ძალის გამოყენებაზე? მართველ გუნდში ამბობენ, რომ ხელისუფლებას აქვს ერთადერთი მყარი პოზიცია საერთაშორისო თანამეგობრობის მხარდაჭერით პრაგმატული გადაწყვეტილებები მიიღოს. რუსულის ხელისუფლების დაფინანსებით არის ყველა ფონდი, რომელიც არსებობს და მეთომეტეს ასეთ პოლიტიკურად ანგაჟირებულ ჟურნალისტებს აფინანსებს. მაგრამ მე არ ამგონია, რომ მათ რაიმე რესურსი გააჩნიათ იმისათვის, რათა ჩვენ საზოგადოებას ტვინი გამოურეცხონ და სხვანაირად აფიქრებინონ ან რამე სიახლეს წარმოადგენს მათი პოზიცია. ერთადერთი, ვისაც რაიმე პოლიტიკური რაღაცა სარგებელი შეიძლება ჰქონდეს ამ ჩამოსვლიდან და ამ სკანდალური შეკითხვებიდან და პასუხებიდან, ეს არის ნაციონალური მოძრაობა, ისიც არ ამგონია, რომ დიდად გაიმარჯოს რაღაცა რუსული პროპაგანდის თემის წამოწევაში. თქვენ ნახეთ, რომ ის ჟურნალისტები, რომელიც სწორედ მთავარი მოხსენებლები იყვნენ და რომელთაც აქვთ დარღვეული ოკუპაციის შესახებ საქართველოს კანონი, სახელმწიფომ არ შემოუშვა ქვეყანაში და შეაჩერა ისინი საზღვარზე. შესაბამისად, თუ თქვენ გაინტერესებთ რა არის სახელმწიფოს რეაქცია, არის ეს. ჩვენი რეაქცია არის პრაგმატული საგარეო პოლიტიკა. ჩვენ, რა თქმა უნდა, ჩვენი ქვეყანა უნდა გვიყვარდეს ანთებული გულით, მაგრამ უნდა ვიმოქმედოთ.